Papillomavirus is set in the vaccination date. The Dava de Babis Provincia, she says the Belder Romelia Secovic categories, Mokal Capsutor, the Bata Sopasotratum, that got restricted vaccination, Chatarabam, the Korea Statistica, the Talabitina Tinchkoa Selisujech. Tsrat Sasak is Gogonips Papillomavirus is set in arm the vaccination, Ketiba Tratarnish Nuli virus, it gamuts Olis Radava de Babis risk of sham syreps. Vaccinatia, Ortozian Yatsrep Shores, minimal or intervaliki exitua. Vaccinatia Papillomavirus, it gamuts Olis Ashulus nos, Eliski Bosagandatsuis, Epectoris Ashuleba. Sketaba Urgerada, intervali exitue. Irreli, the vaccine is fashion, intervali was exitue. Vaccine are საშულოს ნოყელის სიმსივნის საწინააღმდეგო. Ძალიან კარგი ვაქცინა არის და ძალიან გთხოვ ყველა მშობლებს მობრძანდით ვაქცინას. Papilloma virusi წარმოადგენს რეპროდუქციული ტრაქტის ყველაზე გავრცელებულ ვირუსულ ინფექციას როგორც ქალებში ასევე მამაკაცებში. Დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ვაქცინაციისთვის საუკეთესო ასაკი 9-დან 14 წლამდეა. Მედიკოსების თქმით, ვაქცინა უსაფრთხოა, შესაძლოა განვითარდეს მხოლოდ 10-ის ჩვეული გვერდითი მოვლენები. Ჩვენთან უკვე დაიწყო ეს ვაქცინები მოტანილია და უკვე ორი ბავშვი აიცრა. Ველოდებით კიდო დანარჩენ ბავშვებს. Სურველები იყვნენ, ძალიან ბევრი იყო სურველი, მაგრამ ჩვენ ვაქცინა არ ჰქონდა იმ გასულ წელს. Ну, იმ წელში ეს იყო დასაწყისში წლის. Ხო და ანუ თავად მოქონდათ? Თავად მოქონდათ, კი, ეს გამოწერით GPS-ის აფთიაქი, მისი ყინულის ელემენტით ყველაფერი შეფოთული მოქონდა და გაკეთებული გვაქვს. Ვირუსით დაინფიცირება ძირითადად 25 წლამდე ასაკში ხდება და უმრავლესობა სქესობრივი ცხოვრების დაწყებიდან სულ მცირე დროში ინფიცირდება. Საშულოსნოს ყელის კიბოსიმსივნურ დაავადებებს შორის მსოფლიოში მეოთხე ადგილზეა. Დაავადებამ ბოლო წლებში საქართველოში ძიმატა. Აუცილებელი არის პრევენცია. ვიწო საშიშ დაავადება, საშულოსნოს ყელის კიბოს. Да, ძალიან კარგია რომ ეს ვაქცინა არის შემუშავებული და 10 წელია მსოფლიოში მუშაობს. Ჩვენ თან შემოიტანეს პირველად. Ასე მასიურად. Ხუთი დაავადებულების საერთოდ კი მოიმატა ხშირი ევროპაში არის მეოთხე სიხშირის მიხედვით და საქართველოში ბევრი არის ეს საშულოსნოს ყელის კიბოს დაავადება და შესაბამისად სიკვდილიანობაც გახშირებული არის ამის გამო და პრევენცია უნდა დაიწყოს ადრეული ასაკიდანვე, რომ გამომუშავდეს იმუნიტეტი როგორც ყველა ვაქცინის შემთხვევაში. Ზოგადად საქართველოში საშულოსნოს ყელის კიბო მეორე ადგილზე დგას თავისი სირთულით ზუზუს კიბოს შემდეგ ეპიდემიოლოგიის თვალსაზრისით და მსოფლიოშიც პრობლემა საკმაოდ აქტუალურია. 9 მილიონზე მეტი ახალი შემთხვევა რეგისტრდება ყოველწლიურად და 50% ლეტალურად მთავრდება. Მსოფლიოს 71 ქვეყანას თავის ეროვნულ კალენდარში გათვალისწინებული აქვს პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. Ეს არის ერთადერთი პირველი და პრევენცია, რომელიც დაგვიწევს აღნიშნული დაავადებებისაგან, შესაბამისად საქართველოს მიზანშეწონილად თვლის ქუთაისში, თბილისში, აფხაზეთსა და აჭარაში დანერგოს პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. Ეს არის ის რეგიონები, სადაც დაავადებიანობა, ანუ შემთხვევათა რაოდენობა საკმაოდ მაღალია და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ადამიანის პაპილომავირუსით გამოწვეული 630,000 კიბო შემთხვევა, მათ შორის 530,000 საშულოსნოს ყელის კიბო დაფიქსირდა. აღნიშნული დაავადებით გამოწვეული სიკვდილიანობის 266,000 შემთხვევა, რაც ქალებში კიბოდ გამოწვეული სიკვდილიანობის 8% შეადგენს.